სკოლებსა და უმაღლეს სასწავლებლებში სწავლა 15 სექტემბერს. შესაბამისი სტანდარტით დაიწყება. როგორ უნდა დასხნენ ბავშვები საკლასო ოთახებში, სტუდენტები აუდიტორიებში და როგორი უნდა იყოს ეპიდსაწინააღმდეგო ღონისძიებები. სპეციალისტები შესაბამის რეკომენდაციებზე უგამუშავებენ. საგანმანათლებლო სისტემა იმ ეპიდ სიტუაციას მოერგება, რომელიც ამ პერიოდისთვის იქნება აქტუალური. მაკაბულაძე გვეტყვის უფრო მეტს. ლევან, ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური სურათი ფაქტია იმის საფუძველს იძლევა, რომ ახალ სასწავლო წელს მოსწავლეები და სტუდენტები არა კომპიუტერებთან, არამედ ონლაინ რეჟიმში, არამედ ტრადიციულად საკლასო ოთახებსა და აუდიტორიებში შეხვდნენ. გადაწყვეტილება მედიისთვის დღეს საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ გახდა ცნობილი. თუმცა ამავდროულად განათლების სამინისტრო გამოთქვამს მზადყოფნას, რომ ეს გადაწყვეტილება გადაიხედოს იმის მიხედვით, თუ როგორ შეიძლება სულება ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური ვითარება. განათლების მინისტრმა დღესვე შეაჯამა ეროვნული გამოცდების წარმატებით ჩატარება, რომელიც მისი თქმით ნიშნავს იმას, რომ პანდემიის პირობებში საკმაოდ რთული გამოცდა თავად განათლების სამინისტრომაც ჩააბარა. ძალიან სასიხარულო ინფორმაცია იყო გაჟღერებული, მე ვფიქრობ, ყველასთვის, როგორც მასწავლებლებისთვის, მშობლებისთვის, მოსწავლეებისთვის, რომ მონატრებულ საკლასო ოთახებს, რომლებიც თითქმის 4 თვის განმავლობაში ცარიელი იყო, 15 სექტემბრიდან მოსწავლეები და მასწავლებლები ერთად დაუბრუნდებიან. სასწავლო პროცესი ჩვეულ რეჟიმს უბრუნდება, თუმცა კონკრეტული რეკომენდაციების დაცვით. როგორი იქნება ახალი რეგულაციები, რომელიც ერთნაირად უნდა გაითვალისწინონ მოსწავლეებმაც და პედაგოგებმაც, ამაზე შაობა, როგორც 55-ე სკოლის დირექტორი ამბობს, უახლოეს დღეებში დაიწყება. ხვალიდან ველოდებით რეკომენდაციებს და გაიდლაინებს განათლების სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროს ერთობლივ რეკომენდაციებს და მოგვიწევს სასკოლო სასწავლო გეგმის სწორედ აი ამ რეკომენდაციებზე აწყობა. თავარი გამოწვევა მომავალ სასწავლო წელს მაინც იქნება სწორედ აი უსაფრთხო ეპიდ გარემოს შექმნა. უსაფრთხო გარემო დახვდებათ სტუდენტებს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტშიც. ახლა სასწავლებელში ჯანდაცვის სამინისტროს კონკრეტულ მითითებებს ელოდებიან, თუ როგორ და რა ფორმით ჩატარდება ლექციები და რა წესების დაცვა მოუწევთ ლექტორებსა და სტუდენტებს. ჩვენ ვარაუდობთ, რომ 14 სექტემბერს, როდესაც ჩვენ უკვე გადაწყვეტილი გვაქვს, რომ დავიწყოთ სწავლება, ჩვენ სწავლებას განვახლებთ აუდიტორიებში. ნებისმიერი სტუმარი იქნება ეს სტუდენტი, პროფესორი თუ პროფესორი მასწავლებელი, მათი უსაფრთხოება იმ რეკომენდაციების გათვალისწინებით, რომელიც არის შემუშავებული, რა თქმა უნდა, დაცული იქნება უმაღლეს დონეზე. 15 სექტემბრისთვის სასწავლო პროცესი რომ ონლაინ რეჟიმიდან საკლასო ოთახებში გადაინაცვლებს, ამის შესახებ დღეს საკმაოდ ვრცლად ისაუბრა განათლების მინისტრმა. მიხეილ ჩხენკელის თქმით, განათლების სისტემა რამდენიმე სცენარისთვის არის მზად, თუმცა არსებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა მინისტრს ოპტიმიზმის და იმის თქმის საშუალებას აძლევს, რომ სასწავლო პროცესი დროა ჩვეულ რეჟიმს დაუბრუნდეს. სასწავლო წელი დაიწყება ჩვეულ რეჟიმში, საკლასო ოთახებში და აუდიტორიებში, მაგრამ ასევე ჩვენ მზად ვართ ყველანაირი სცენარისთვის და რასაკვირველია, საგანმანათლებლო სისტემა მოერგება იმ ეპიდ სიტუაციას, რომელიც იმ დროს იქნება აქტუალური. ქვეყნის მთავარმა ეპიდემიოლოგმა კი დეტალურად ისაუბრა იმის შესახებ, თუ როგორ უნდა წარიმართოს სასწავლო პროცესი ჩვეულ რეჟიმში, თუმცა ახალი სტანდარტებით. სტანდარტები კი, რომელიც უკვე დამუშავების პროცესშია, ამირან გამყრელიძის თქმით, ასეთი იქნება. იქნება შესაბამისი სტანდარტი, როგორ უნდა დასხდნენ ბავშვები, ვთქვათ, სკოლებში, როგორ უნდა დასხდნენ სტუდენტები აუდიტორიებში, როგორი უნდა იყოს, ვთქვათ, იქ ეპიდსაწინააღმდეგო ღონისძიებები, აუცილებლად ხელების ხშირი დამუშავება, პირბადეების ხმარება. ახლა სასწავლო დაწესებულებებში ჯანდაცვის სამინისტროს ზუსტ მითითებებს ელოდებიან იმისთვის, რომ დაუბრუნდნენ სწავლების ჩვეულ რეჟიმს, თუმცა შეცვლილი წესებით.